დღეს ძალიან პროვოკაციული გამოდგა ჩემი შეკითხვა, რომ ქართველს როგორ წაართმევენ, მეთქი ქართულს და როგორც ჩანს იყო ამისი დიდი რისკიც, ხო, რამდენიმე წლის წინ. დიახ, ქალბატონო პოლა. 2004 წელს ამირჩიეს მწერალთა კავშირის თავმჯდომარედ და ეს ის პერიოდია, როცა მე არ ვიცი რას ნიშნავს პროექტის დაწერა. ამიტომ ერთ-ერთ უცხოურ ფირმას ვთხოვ, აი ეს NGO-ები და რაღაც რო არ, იქნებ რამე მომცეთ გამარჯვებული, რომ იმის მიხედვით დავწერო და ხელში ჩამივარდა ზურა ჭიაბერაშვილის პროექტი, სადაც ეწერა, რომ საქართველო წინ ვერ მიდის იმიტომ, რომ ის დიდ პატივს ცემს ისტორიას და ქართულ ენას. ამიტომ საჭირო არის ყველაზე მეტად დამცირებულნი იქნენ ქართულის მასწავლებლები, ისტორიის მასწავლებლები, შევზღუდოთ და შევარჩიოთ ქართულ მწერლობაში ახალი სახელები, რომლებიც ხელს შეგვიწყობენ მომავალი ევროპული განვითარებისათვის. და შერჩეულიყავთ ყველა სფეროში რამდენიმე ადამიანი. მათ შორის არის, მახსოვს, ამის მერე იწერება სწორედ თამარ დედოფლისადმი ესეთი ისტორიული ნაწარმოები ლაშა ბუღაძის. აი ეს ადამიანები უკვე არიან ამ პროექტის გმირები, შერჩეულები, სამიზნე. ანუ თავდასხმა უნდა ყოფილიყო ქართული ენა. ხო, და აი ეს ადამიანები, ხო, ანუ თავდასხმა უნდა ყოფილიყო ცნობიერებაზე, ისტორიაზე, ქართული ენის თაყვანისცემაზე. მე მახსოვს, სწორედ იმ დროის მინისტრმა, ერთერთმა მინისტრმა მითხრა, რომ თქვენო მწერალთა რას გვერჩით მეთქი, მე ვუთხარი, რატო გვაუქმებთ? უცებ გააუქმეს მწერალთა კავშირი იყო საჯარო სამართლის და უცებ ეს ისე რომ ჩვენ არც გაგვიგია კანონი დაარღვიეს და გააუქმეს და გაგვხადეს აიბი. შენობა უცებ წაგვართვეს ხელფასი. ანუ უნდოდათ რომ მთლიანად გავნადგურებულიყავით და რომ ვიკითხე რას ვაშავებთ მეთქი ქართველი მწერლები, პასუხი იყო ასეთი, რომ თქვენო ფაშისტები ხართო და ეხლა შემაცრწუნა ამ სიტყვა, იმიტომ რომ მთელი ჩემი ბავშვობა ფაშისტს ვემუწვი. და ვკითხე რას ნიშნავს ფაშიზმი? ზედმეტად გიყვართ სამშობლო. ვინ გითხრათ ეს? გოგა გაბაშვილმა. ახლა მე რო იტყვი, ახლა გვარებს იმიტომ ასახებ, რომ არ გამომივიდეს ტყუილის ლაპარაკი. აი ასეთი რაღაცებს მე გადავიტანე და მახსოვს რომ ასე იყო იმ პერიოდში. ერთსაც ვიტყვი და მე აღარ შეგაწუხებ. დრო გვაქვს, დრო საკმარისი. იდეოლოგია, რაც თქვენ ბრძანეთ, მე მახსოვს ეს ევრაზიის პროექტი ევრაზიის პროექტია მართალი ბრძანდებით, აი პროექტი არის 39000 დოლარი მიიღო მაშინ ჭიაბერაშვილმა ამ იმის. აი ხო და ზუსტად ამის მერე იწერება. ესე წერია რომ აბრკოლებენ წისქვილს ფილოლოგები და ისტორიკოსები. დიახ, აი 39000 აიღო ამის გამო ჭიაბერაშვილმა. პატარა დოლარი გრანტი იყო 39000, მაშინ ეს არის რომელი 90-იანების ბოლოა. და ესე დიდი ფულია 99000 დოლარი და აბრკოლებენ ისინი წინსვლას, იმიტომ რომ უკან იხედებიან. კი, უკან ეს უნდა დავაჭრათ ეს ფესვები, ვთქვათ, ისტორიკოსებმა აღარ უნდა იკვლიონ ისტორია. ეს რა დრო არის უკვე ვარდების რევოლუცია მომხდარია? ვარდების რევოლუცია. რევოლუცია, ხო, ეს ის პერიოდია რა. ხო, ის ჯერ არ არის ვარდების რევოლუცია. არა, არა, ვარდების რევოლუციამდე, იმიტომ რომ ამის მერე არის სწორედ რომ წერს ქართლის დედაზე ისევ ბატონი ზურაბი, რომ ქართლის დედა ეს არის ქალი, რომელსაც ხელში ვარდების რევოლუციამდეა, იმიტომ რომ მახსოვს ეს, იმიტომ რომ ჟურნალში ბურჯი ეროვნებისაში გამოვაქვეყნე გიორგი წიბახაშვილის წერილი. ფილოლოგებო და ისტორიკოსებო, თქვენ ქვეყნის დამაბრკოლებლებო, აი ამ პროექტის გამო, რომ თქვენ აბრკოლებთ ქვეყნის წინსვლას. აი ესეთ, ეს ის პერიოდია. და იწყებენ სწორედ აი ეს შეტევას ქართულთა და გასრულებინებთ თქვენც. დიახ, დაასრულეთ ბატონო გოგი და შემდეგ ქალბატონმა ყოლას გავაწყვეტინებთ. და მე რა მინდა იცით თქვა, რომ დღეს ძალიან ხშირად ბევრი ახალგაზრდა თქვენ თაობას, ჩემო ძვირფასო და ჩვენ თაობასაც მოგვმართავს ხოლმე, რომ აი წითელი ინტელიგენცია მათ არ იციან მომავლის ფასი ისე ნეტა, ისე გულწრფელად იცოდნენ მათ იმის ფასი, რასაც სამშობლო ქვია, როგორც ჩვენ ვიცით. ბევრს მათ, რომ ზოგიერთმა ჩვენზე უკეთ იცით, ბევრმა ახალგაზრდამ, ფეხის ხმას აყოლილმა, იმიტომ რომ ჩვენ თაობაზე გადაიარა ყველაზე მძიმე წლებმა და სულ მახსენდება ნიკოლაი ერდმანის ერთი პიესა, სადაც ასეთი რამ არის. რევოლუციონერი უყურებს ქალს და ძალიან ისეთი მითი ცოტა სხვანაირი თვალით და მეორე ამხელს, რომ შენო რევოლუციონერი ხარო, წითელი ინტელიგენცია მართლა იმ დროს და რატო უყურებო ქალს ისე, რომ როცაო ჩვენო მოვალთო აღარ იქნებიან ქალები და მამაკაცები, იქნებიან მასები. დღეს მაქვს აი ამის შეგრძნება ძალიან ხშირად, რომ პატრიოტიზმის და სამშობლოსთვის კი არა, მასების დღეები არის, ეს საშინელება შემზარავია. და მეორე ამბავი არის ისევ ამ პიესაში, იქ არის ესეთი რამე, რომ ჩვენო ნამდვილმა ინტელიგენტებმაო, ვისაც მართლა სამშობლო გვიყვარდაო, ის როლი შევასრულეთო, რაცო კრუხმა, რომელიცო იხვის კვერცხებზე დასვესო და გამოჩეკაო იმანო ეს და პირველიო შევიდნენ ეს შვილები წყალში. და დედა მიყვება და ეხვეწებაო, რომ არ დაიხრჩოთ, არ დაიხრჩოთ. პირველიო დედა დაახრჩვესო. აი ჩვენს დახრჩობას ძალიან ხშირად იმ ადამიანების, ვისაც სამშობლო მართლაც გულის გულზე გვისვენია, ისეთი სიტყვით, ისეთი პიარით კლავენ, რომ სულ მახსენდება ის დამხრჩვალი დედა.